პირველი კითხვის ფარგლებში საუბარი ისე უნდა დავიწყოთ სამწუხარო სტატისტიკის გამეორებით. ქვეყანაში დადასტურდა ინფიცირების 5751 შემთხვევა, გარდაცვლილია სამწუხაროდ 78 მოქალაქე გასული 24 საათის განმავლობაში. Ასევე შენელებულია ვაქცინაციის ტემპი. Როგორ შეაფასებდით თქვენ არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას? Რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიური ვითარება რჩება ძალიან მძიმე. Პრაქტიკულად ბოლო დღეების განმავლობაში ინფიცირების მაჩვენებელი არ კლებულობს. დღეისათვის 1700 სტაციონარული საწოლია თავისუფალი, მაგრამ ჩვენ გვახსოვს აგვისტოს ბოლო, როდესაც ქვეყანაში 400 საწოლი იყო დარჩენილი მხოლოდ და იძულებული გახდა საქართველო გამოეყენებინა საველე ჰოსპიტალის მექანიზმი, რათა თავიდან აეცილებინა ბინაზე პაციენტების დატოვების ფაქტი. თუ გაგრძელდა ესეთი მაღალი მაჩვენებელი ინფიცირების, შესაძლებელია ისევ დავდგეთ აი ამ მართლა დიდი საფრთხის წინაშე, როდესაც საწოლების რაოდენობა იქნება უკვე შეზღუდული და იძულებული გახდება ქვეყანა ისევ და ისევ გამოიყენოს საველე ჰოსპიტალები, რაც ნამდვილად არ გახლავთ იდეალური ადგილი კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მართვის. საქართველოს დღეს ჭირდება პანდემიის რაც შეიძლება სწრაფად კონტროლისთვის მინიმუმ 20-25000 ვაქცინირებული ადამიანი ყოველდღიურად მინიმუმზე საუბრობ. Თუ ჩვენ გვინდა ჩვენი ეროვნული გეგმა შევასრულოთ და ეს ილუზია რომ თეორიულად საუბრობ 2020 წლის 2021 წლის დეკემბრის ბოლოსთვის, მაშინ ეს ციფრიც არ იქნება საგვარისი. თქვენი შეფასებით აქამდე რატომ არ დადგა მწვანე პასპორტების შემოღება დღის წესრიგში, რა ფაქტორები იყო შემოფერხებელი და იყო თუ არა პოლიტიკურ პროცესებთან კავშირში? რა თქმა უნდა, ამის შეფასება იყო თუ არა პოლიტიკურ პროცესებთან კავშირში გამიზნდება, მაგრამ იმის თქმა ნამდვილად შეგვიძლია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩართული აი ამ პროცესში სიამოვნებით დააფიქსირებდა მწვანე პასპორტების ამოქმედების თარიღს არა 1 დეკემბერს, არამედ 1 ნოემბერს, არამედ 1 ოქტომბერს. ანუ ამისი ამოქმედება ადრეც იყო შესაძლებელი და რა თქმა უნდა მისი ეფექტურობაც უფრო ადრე გამოჩნდებოდა. ევროპაში პრაქტიკულად ყველა ქვეყანას დაჭირდა ამ სისტემის ამოქმედება. რა ციფრებზე ავალთ, ეს არის მთავარი, მაგრამ ამ მექანიზმის ამოქმედება რომ იქნება ეფექტური, ამაში ეჭვი არავის არ ეპარება. ყველა ქვეყანამ დააფიქსირა სწორედ ის, რასაც ჩვენ ახლა ველოდებით. თუ მაინც გაგრძელდა ესეთი კრიტიკული მდგომარეობა, თუ მაინც იქნა ესეთი მაღალი ინფიცირების მაჩვენებელი და მწვანე პასპორტებმა დეკემბრის პირველ ნახევარში არ მოქცა დადებითი შედეგი, შესაძლებელი როგორც სარეზერვო ვარიანტი განხილული იყოს სავალდებულო ვაქცინაცია მოსახლეობის შერჩეულ ჯგუფებში. პირველი შეათქონა გულისხმობს სამედიცინო პერსონალს და აი ამ მექანიზმის ამოქმედება შეიძლება საჭირო გახდეს, ამის გამორიცხვა ნამდვილად არ შეიძლება. ბატონო ივანი, ასევე ძალიან საინტერესოა თუ ვინ არის, ასე ვთქვათ, ვინ შეძლებს მწვანე პასპორტის მიღებას? ჩვენ როგორც ვნახეთ, ჩამონათვალში გარდა სრულად ვაქცინირებული ადამიანებისა, ასევე შეძლებენ პირები, რომლებიც ჩაიტარებენ PCR ტესტ თუ სტრაფ ტესტ და ასევე ადამიანები, ვისაც COVID-ი აქვს გადატანილი გასული წლის განმავლობაში. მაშინ, როდესაც რეინფიცირების ხშირი შემთხვევა გვესმის, რამდენად არის მსგავსი განსაზღვრა, ასე ვთქვათ, ადეკვატური და საიმედო და სანდო მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის ისევ და ისევ? აქ ალბათ ორი შესაძლო ვარიანტი უნდა იყოს განხილული. პირველი, რაც მიღებულია ქვეყანათა უმრავლესობაში, როდესაც ჩვენ ვთვლით, რომ ბოლო 6 თვის განმავლობაში გადატანილი კორონავირუსი არის პრაქტიკულად გარანტია იმისი, რომ ინფიცირების მაჩვენებელი იქნება ძალიან დაბალი. Და მეორე, ჩავთვალოთ, რომ კორონავირუსის გადატანის შემდეგ მართლაც ესეა, რჩება მყარი იმუნიტეტი გარკვეული პერიოდის განმავლობაში, შემდეგ ეს იმუნიტეტი, რა თქმა უნდა, მცირდება, მაგრამ დღეისათვის საბოლოო პასუხი თუ რამდენ ხანს გრძელდება კორონავირუსის გადატანის შემდეგ იმუნური დაცვა არ არსებობს. არის კაფიოდ დაფიქსირებული კვლევებით ფაქტი, რომ კორონავირუსის გადატანის შემდეგ 6 თვიდან მომდენო პერიოდში იმუნური პასუხის აქტიურობა და სიძლიერე თანდათან კლებულობს, თუმცა შესაძლებელია იმუნური პასუხი გაგრძელდეს 1 წლის განმავლობაში. შესაძლებელია. ის მექანიზმი არ გულისხმობს ხანგრძლივად ამ პასპორტის გამოყენებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა გადავიტანე კორონავირუსი უკვე მაქვს გარკვეული პერიოდის განმავლობაში დაცვა, მაგრამ თუმცა PCR ტესტი წარმოვადგინე
ეს ნიშნავს, რომ მე მაქსიმუმ 3 დღე ვარ უსაფრთხო სხვებისთვის. ამიტომ ადამიანს, რომელსაც ეს გზა აქვს არჩეული, მოუწევს ყოველ 3 დღეში ერთხელ PCR ტესტის ან ანტიგენის ტესტის გაკეთება ყოველ 24 საათში ერთხელ. 1 იანვრამდე 10 შემთხვევაში 200 ლარს მიიღებს პენსიონერი სწორედ ამ გადაწყვეტილებას. დიდი გამოხმაურება მოყვა მათ შორის სოციალურ ქსელებში. თუ მივადევნებდით თვალს, ერთგვარად უსამართლობის განცდა გამოიწვია შესაბამისი ასაკობრივი ჯგუფის პაწ უკვე ვაქცინირებულ მოქალაქეებში და ერთგვარად გაგვახსენა ის პერიოდი, როდესაც პანდემიიდან გამომდინარე დაწესებული ჯარიმების ამნისტია გამოაცხადა სახელმწიფომ ის პერიოდი გარკვეულწილად სწორედ გულისწყრომით ახსენდებათ კონკრეტულ მოქალაქეებს. 500,000 ადამიანია ქვეყანაში 60 წელს გადაცილებული, რომელსაც ვაქცინაცია ჯერ არ ჩაუტარებია. ანუ ჩვენ ხავს 9 მილიონი თანამემამულე, რომელსაც აქვს უზარმაზარი რისკი კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევაში საავადმყოფოში მოხვედრის და რისკი გარდაცვალების. ამიტომ აქცენტი სწორედ აი ამ ჯგუფზე გაკეთდა, წახალისების მექანიზმის ამოქმედება ამ ჯგუფზე მოხდა, ბავშვების ინფიცირების მაჩვენებლის უზარმაზარი ყველაზე მაღალი პროცენტი მოდის სწორედ საღობო ცხოვრება კონტაქტებზე. ანუ ეს არის ბავშვი, რომელიც დაინფიცირდა დედის, მამის, ბებიისაგან და ბაბუისაგან. ასე რომ თუ უფროსი თაობა იქნება ვაქცინირებული, ჩვენ ამით ჩვენ თავსაც ვიცავთ და აუცილებლად დავიცავთ ჩვენ შვილიშვილებსაც. ამიტომ ეს გადაწყვეტილება მრავალმხრივარი გამართლებული და ფიქრობ, რომ ეს საჭირო გადაწყვეტილება იყო. აღსანიშნავია, რომ 2021 წელს თითქმის 3ჯერ მეტი ბავშვი დაინფიცირდა კორონავირუსით, ვიდრე მაგალითად 2020 წელს. იმუნიზაციის საბჭოზე ერთ-ერთი გადაწყვეტილება სწორედ არასრულწლოვნების მიმართაც გაჟღერდა, გულისხმობ 12-15 წლის ასაკში უნივერსალურ ვაქცინაციას. თქვენი მოლოდინები რომ გაგვიზიაროთ? ეს პროცესი უკვე დაწყებულია დღეიდან საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომელსაც ოჯახში ყავს აი ამ ასაკობრივი ჯგუფის 12 და 15 წლამდე ასაკის შვილი, შეუძლია მიმართოს ვაქცინაციის კაბინეტებს და დაიცვას შვილები ინფიცირებისაგან. და ის ციფრი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს არის ერთ-ერთი საფუძველი ამ გადაწყვეტილების მიღების. დიახ, მკვეთრად არის გაზრდილი ბავშვების ინფიცირების მაჩვენებელი, მკვეთრად არის ასევე გაზრდილი ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი, კვეთრად არის გაზრდილი მძიმე შემთხვევების მაჩვენებელი ბავშვებში და ყველაფერი ამის უკან დგას კორონავირუსის დელტა ვარიანტი. ეს არის ორმაგი მოტივაცია: ერთი, დავიცვათ ჩვენი ბავშვები ინფიცირებისაგან და მეორე, ბავშვების ვაქცინაცია ჩვენ ვამცირებთ ოჯახში, ისევე როგორც სკოლაში, ინფექციის გავრცელების რისკსაც. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს სწორი ნაბიჯია. ეს ნაბიჯი ქვეყნების ძალიან დიდმა ნაწილმა ჯერ კიდევ მაისში გადადგა, ჩვენ 5-6 თვის დაგვიანებით ვიწყებთ ამ ასაკობრივ ჯგუფში ვაქცინაციას, თუმცა ვაქცინაცია დავიწყეთ ასევე მინდა აღნიშნო გარკვეული სიფრთხილით. პირველი თვის განმავლობაში ამ ასაკობრივ ჯგუფში ვაქცინაცია დაიწყო მხოლოდ მაღალი რისკის ბავშვებში, ბავშვებში თანდაყოლილი პათოლოგიებით, ბავშვებში ქრონიკული დაავადებებით. ეს ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელია, გერმანია წავიდა ამზე, ჯერ დაიწყო რისკის ჯგუფები და შემდეგ გააფართოვა. ჩვენც ესე გავაკეთეთ. რა შეეხება თქვენ კითხვას, გვაქვს თუ არა მოლოდინი, რომ ბევრი ოჯახი, ბევრი მშობელი გამოიყენებს ამ შესაძლებლობას? სამწუხაროდ არ გვაქვს ამისი მოლოდინი. საერთო ჯამში 10,000-ზე მეტი მოქალაქეა გარდაცვლილი სწორედ COVID-19-ით. მოსახლეობის ნაწილი კვლავ ბუნებრივი იმუნიტეტის იმედად არის, ნაცვლად იმისა, რომ ვაქცინაციას მიმართოს. ასევე მოქალაქეების ნაწილი პანდემიის დასრულებას ელოდება უბრალოდ და ცდილობს, რომ ამისთვის არ არის აუცილებელი ვაქცინაციის გაკეთება. რა იქნებოდა თქვენი სათქმელი თითოეული მოქალაქისთვის? თქვენ თქვით, რომ აი 700,000 ადამიანია კიდევ საჭირო იმისთვის, რომ გარკვეული გეგმა შესრულდეს, გარკვეულ მიზანს მივაღწიოთ. აი ამ უზარმაზარი რაოდენობის 5700 გარდაცვლილის შორის 98.9% იყო არავაქცინირებული ადამიანი. 98.9% 1.1% იყო ვაქცინირებული. აი ამ ციფრის შემდეგ თუ კიდევ ვინმე ეჭვი შეებარება, მუშაობს თუ არა ვაქცინა, არის თუ არა ეფექტური ვაქცინა, ეს არის სწორედ ის 700,000 ადამიანი, რომელიც ბუნებრივ იმუნიტეტს არჩევს. გარკვეულწილად ესეთი არაჯანსაღი ექსპერიმენტია საკუთარ თავზე. მირჩევნია გადავიტანო, კი შეგიძლიათ ეს არჩევანი გააკეთოთ, მაგრამ რამდენად გაგიმართლებთ? თქვენ უნდა ელოდოთ 10 დღე, 14 დღე პერიოდს,
გადარჩები თუ არა საავადმყოფოში მოხვედრას, გადარჩები თუ არა რეანიმაციას და გადარჩები თუ არა სიკვდილს. რა თქმა უნდა, ბევრს გაუმართლებს, მაგრამ არ მგონი რომ საქართველოში იყოს ოჯახი, რომლის გვერდზე ანათესავი ან მეგობარი ან თანამშრომელი ინფიცირებული ან გარდაცვლილი არ იყოს. ყველა ხავს ესეთი ხალხი არ გაუმართლებს სამწუხაროდ ყველას და ეს არის ყველაზე ცუდი რაც შეიძლება მოხდეს ქვეყანაში პანდემიის მიმდინარეობისას. ვიმედოვნოთ, რომ არჩევანი იქნება სწორედ სიცოცხლის და ჯანმრთელობის სასარგებლოდ. დიდი მადლობა ბატონო ივანე ინტერვიუზე თანხმობისთვის და მონაწილეობისთვის. მადლობა.